და ხელს აღიჭერი შეიძლება პატივითა რომ არა აქ ადგილი რომ ხელი ჩააო ბატონსნილი გადააქვს ხო აბა აბა აი ქართული ბრავო ეს ტურნირი ვიძახტი და ასეც არის ხოჭა ბრავო ჩვენზე არა ნაკლებად გაიხარა ყოველთვის ემოციურად გამოხატავს გელაზა აი მოვიდა პოზიტივი არის აი ამას ვლო ხოჭა ბრავო უშენ გაიხარე ჩვენი გახარებისთვის გელაზა ალიშვილო ბრავო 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 ძალიან გამიხარდა აი ასმაგად გამიხარდა ბაშაევზე გამარჯობა თავის რევანშიც აიღო თუშას რევანშიც აიღო და ნუ გაგვახარა